უკვე ერთი თვე გავიდა სანდრო ეულის ქუჩაზე მომხდარი ტრაგედიიდან. რუსთავიორის კუთვნილის შენობის ჩამონგრევის შედეგად სამაუწყებლო კომპანიის 2 თანამშრომელი დაიღუპა. სასწაულებრივად გადაურჩნენ სიკვდილს პროექტ ვარსკვლავების აკადემიის მონაწილეები. ალბათ ყველას ახსოვს კადრები, როცა შემთხვევის საღამოს აქ პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მოვიდა და 10 დღეში საქმის გამოძიება კატეგორიულად მოითხოვა. მიუხედავად ამისა, ერთი თვის შემდეგაც არ არსებობს დასკვნა რამ გამოიწვია ნგრევა. თუ გავითვალისწინებთ, რომ სამშენებლო კომპანია, რომელიც შენობას არემონტებდა დავით კეზარაშვილის მეუღლის საკუთრებაა, შესაძლოა ეს ტრაგედიაც გამოუძიებელი დარჩეს. ეს 25 აპრილია, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სატელევიზიო პროექტის ბოლო ეთერი. სულ რამდენიმე საათში პავილიონი, საიდანაც რუსთავიორის გასართობი მუსიკალური შოუ ვარსკვლავების აკადემია ეთერში გადიოდა, ასე გამოიყურებოდა. 26 აპრილის დილით მაყურებელი სანდრო ეულის ქუჩაზე მომხდარი ტრაგედიის მოწმე გახდა. ამ დროს ტელევიზიები ავრცელებდნენ ინფორმაციას, რომ შენობა დილის 5 საათისთვის ჩამოინგრა. იქ მყოფი ადამიანების უმრავლესობა გადარჩა. 2 ჟურნალისტი დაშავდა, პროექტის 2 მემონტაჟე კი ნანგრევებში. ხანგრძლივი ძებნის შემდეგ საღამოს 6 საათისთვის გარდაცვლილები იპოვეს. ათი დღის პარკლებში უნდა დამიდონ დასკვნა ზუსტად რა მოხდა აქ. შეიძლება და თუ არა ამის თავიდან აცილება და მე უახლოეს ხანში თქვენ სამსახურთან ერთად გავაკეთოთ ყველა ასეთ შენობის ანალიზი. მართლა დიდი სტიქიური უბედურება ასეთ შენობები და როგორც ჩანს საქართველოში ბევრი სხვა არის ასეთი. 26 მაისს ტრაგიკული მოვლენიდან ერთი თვე ხდება. მემონტაჟეები ნიკა გელაშვილი და გიორგი გაბუნია დაიღუპნენ. შენობის ჩამონგრევის ოფიციალური მიზეზი ჯერ კიდევ უცნობია. ვარსკვლავების აკადემია კი აღარ გაგრძელდება. რასაკვირველია ტრაგიკული ესეთი ტრაგედია იყო, რომ ამის შემდეგ არც ვიფიქრე, რომ პროექტი გავაგრძელოთ უბრალოდ. პირველ რიგში ეს მთავარი ამ ეტაპზე უმთავრესი არის გამოძიების შედეგი, რომ ვიცოდეთ რა მოხდა. და ხშირად ვკითხულობთ რა ხდება მაგ საკითხში და გვიდებიან და გვითხრეს, რომ თვის ბოლომდე შედეგი დასკვნა დაიდება. ანუ ეს უმნიშვნელოვანესია პირველად ჩემთვისაც და კომპანიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიგოთ რა მოხდა იქ საერთოდ და რა დასკვნა დაიდება. სამთვიანი პროექტის ვარსკვლავების აკადემიის დასრულებამდე თვენახევარი იყო დარჩენილი. მონაწილეები მერვე საკონკურსო კონცერტისთვის ემზადებოდნენ. ამ დღეს 2 მონაწილიდან ერთ-ერთს პროექტი უნდა დაეტოვებინა. გოგა მესხი და ირაკლი გიგაშვილი ტრაგედიის ღამით სიურპრიზების მოწყობას გეგმავდნენ. შენობის ჩამონგრევის დროს მხოლოდ საძინებლები გადარჩა, სადაც იმ დროს პროექტის 8-ვე მონაწილე იმყოფებოდა. მიწის რო გვეგონა თავიდან. და მიწის რომ ხო გამეორება იცის და ვიდექით კარების ეს ჩარჩოებში, რომ თუ გამეორდებოდა, რომ უსაფრთხოდ ყოფილიყავით და აი ამ პანიკაში სანამ გაურკვევლობა იყო რა მოხდა საერთოდ, ეს ტვერი გავიდა, ანუ გაიწმინდა და უცებ ეს 5 სანტიმეტრით ახლოს მედგა იმ ადგილთან ფეხი, სადაც აი არაფერი აღარ იყო. ანუ ჩვენ გვეგონა, რომ ჩამოინგრა ჭერი უბრალოდ. და ვერც მივხვდით, რომ თლიანად შენობა იყო ჩამონგრეული. სიმღერა რაც მქონდა ბოლოს მოცემული ჯეიმს ბონდის საუნდტრეკი Garbridges კლიპი არის როგორ იცი ეს სიმღერა რომ თავდება ინგრევა მთელი შენობა რა. ძალიან კარგად იმღერება გამოდის გოგო. და ხო და რაღაც და იმ ღამეს ანუ ესენი წასულები იყვნენ მე მარტო ვიყავი გოგოებიდან სახლში და შევედი სარეპეტიციაში ვიმღერე ეს სიმღერა რაღაც და გავიფიქრე რა ჩემთვის რა შენობა ინგრევა გოგო რო სიმღერა სამთავრებს თქო და იმ ღამე ამის ბრალი ყოფილა ჩამქოლით იმ ღამეს დილის 5-ის ნახევარს
დაინგრა მთელი შენობა და ვერ ფიქრობდი პერიოდში. იმიტომ რომ აი მართლა აი ბედზე რომ აი არავინ არ გავიდა, აი ირაკლი ყოველთვის 5 საათზე დგება და სასისკებს ჭამს. ეს შოკოლადებს და რა თქმა უნდა მე ჩვენც ვიღვიძებთ ყველანი. პირველი ღამე იქ ყოფნის პერიოდში რომ ირაკლი არ გავიდა იქ სასისკები არ მოიხარშა და რაღაც ყველა ჩვენ ოთახებში ვიყავით ჩაყუჟულები, ყველას გვეძინა. იმ ღამეს ვაპირებდით რომ აი როგორც ყოველთვის რომ кайფობდით მე და იმას და ან რაღაცას ფიქრობდით რომ რაღაცა უნდა გაგვეკეთებინა მაგრამ აი როგორი მომენტი იყო იცი ბავშვები შევიდნენ და დაეძინა პროექტის გაგრძელების სურვილი არც მის მთავარ გმირებს აქვს თუმცა ბოლო ერთობლივი კონცერტის ჩატარება მაინც უნდათ რომლითაც ტრაგიკულ ამბავსაც დაასრულებენ და მას დაღუპულ კოლეგებს მიუძღვნიან რა მოხდა ამ ადგილას 26 აპრილის დილის 5 საათზე. ეს არის კითხვა, რომელზეც საზოგადოება პასუხს ელოდება. თუმცა ჯერჯერობით გამოძიებას დუმს და ექსპერტიზის ეროვნული ბიუროც. მიუხედავად იმისა, რომ დამოუკიდებელი ექსპერტების თქმით ფაქტის შეფასებისთვის საკმარისი დროა გასული. არსებობს ეჭვი, რომ ამ საქმეში ბევრი სუბიექტური გარემოების გამო ხელისუფლება ტრაგედიის ნამდვილი მიზეზების გამოქვეყნებას თავს აარიდებს. პირველი ეჭვი ამ ფაქტზე მაღალჩინოსნების კომენტარების გამო გაჩნდა. თბილისის მერიც და პრეზიდენტიც თავიდანვე შენობის ავარიულობის ვერსიას ემხრობოდნენ. შენობაში რომელიც დაინგრა მე თვითონ მუშაობდი ალბათ 18 ან 20 წელი. შენობამ გადაიტანა იქაც აღნიშნული იყო ეს ორი მიწისძვრა. თქმა უნდა ესენი არ ყოფილა არ 7 ბალიანი და 8 ბალიანი, მაგრამ 5 და 6 ბალი ორივე შემთხვევაში იყო 92-სა და 2002 წლის მიწისძვრები. რამდენად დაზიანდა? აბსოლუტურად არ დაზიანებულა, აბსოლუტურად. აქ უბრალოდ მოხდა ის, რომ როცა შემოვიდა რუსთავი 2, დაიწყეს მათი ნახაზების გაკეთება, გააკეთეს ეს. და შემდეგ უკვე თავიანთი ტექნოლოგიის შესაბამისად ალბათ მორგის არქიტექტურა, რომელიც მე არ მინახავდა, არც არც არ დაინტერესებულა, რომ ჩვენთვის ეჩვენებინა ის, ან ვინმე ჩვენგანისათვის, ყოფილიყო ჩვენგან დამოუკიდებლად, რომ ჩვენ უკვე წამოვედით იქედან. ჯაბა ბურჯანაძე ეგრეთ წოდებული ზნიების ერთდროს საკავშირო მასშტაბის ზონალური სამეცნიერო კვლევითი და საპროექტო ინსტიტუტის მთავარი ინჟინერია. პრეზიდენტის 2008 წლის 30 ივნისის განკარგულებით სანდრო ეულის 5 ნომერში არსებული ინსტიტუტის შენობა ნაგებობები და 5 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთი კომპანია რუსთავი 2 მილიონ 50,000 ლარად პირდაპირ მიყიდვის ფორმით გადაეცა. თავად ზნიები იქვე ინსტიტუტის პერიმეტრზე არსებულ პატარა შენობაში განთავსდა. ჯაბა ბურჯანაძე შენობის დანგრევის კონკრეტულ მიზეზს ვერ ასახელებს, თუმცა ავარიულობის ვერსიას აბსოლუტურად გამორიცხავს. არის და რომელიც თვითონ რუსთავის ჩვენს მე გაკეთებული. არა ჩემს მე, მაგრამ ჩვენი ინსტიტუტის მე. ეს გაკეთება ჩაზარებული ალბათ 2008 წლის გაყიდვის შემდეგ. იმისად რაც მან შეიძინა, იმას ქონდა თითქოს სურვილი, რომ ერთ საფუძვლის დაშენებაც უნდათ იქ. იყო თუ არა ის შესაძლებელი? ან რაიმე გადაკეთებები შეიძლება თუ არ შეიძლება. იმდაც მაშინ აღწერია რომ თუ დაშენებას აპირებთ, საჭირო იქნება ამის დეტალური გამოკვლევა, თუ გადაკეთებას აპირებთ, ეს უნდა მხოლოდ და მხოლოდ შეტაბდეს კონსტრუქტორთან. და ამის შემდეგ შედგეს შესაბამისი პროექტი და მოხდეს შენობის რეკონსტრუქცია ისე, როგორც ამას ჩათვლის პროექტანტი საჭიროა. ახალი შენობის შეძენის შემდეგ რუსთავი 2-მა ყოფილი ზნიების ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ შენობაში სარემონტო სამუშაოები წამოიწყო. ამისთვის კი კომპანია არტიქსი დაიქირავა. შენობის ჩამოგრევის მიზეზად დღეს ამ კომპანიის დაუდევრობას და შეცდომებს მიიჩნევენ. საქმე ის არის, რომ პროფილით არტიქსი დიზაინისა და სარემონტო მომსახურების ფირმაა, რომელიც ექსპერტების აზრით რემონტის დროს შენობის შესასვლელის გაფართოებას შეეცადა, მის კონსტრუქციას შეეხო მზიდი კედელი დააზიანა, რასაც მოჰყვა კიდეც შენობის ჩამონგრევა. ეხლა თქვენ ვერ ნახეთ აქეთა და იქითა მხარეები, რაც გადარჩა. ერთი ბზარი ეხლაც არ ქონდა ამ იმას. უბრალოდ რაღაცა ისი არ გააკეთეს. შენებლობის ალბათ რეკონსტრუქცია, რა რეკონსტრუქცია ტარდებოდა ჩვენ არ ვიცით. იქ ჩვენ აღარ ეცით შარშან რომ დაგვილუქეს ოთახები, იქიდან გამოგვიშვეს ყველა და
ნიეპის ყოფილ თანამშრომელს მიაჩნია, რომ ეს ტრაგიკული მოვლენა ბოლო წლებში ინსტიტუტის მიზანმიმართული განადგურების ლოგიკური შედეგია და ამაში ინსტიტუტის ადმინისტრაციასაც ადანაშაულებს. მისი თქმით, ამ გარიგებებში მონაწილე ყველა მხარე ინსტიტუტს კომერციული მიზნებისთვის იყენებდა, რასაც დღეს არ ეთანხმება ინსტიტუტის დირექტორი რამაზ კაცარავა, რომელიც ინტერვიუზე უარს აცხადებს. თუმცა სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ ქონება სახელმწიფოსი იყო და მანვე განკარგა. რა ტენდერი, რის ტენდერი, თავისი კომპანიაა ეს ხო? ექსპერტიზის ოფიციალურ დასკვნას და გამოძიების შედეგებს ელოდებან გრევის დროს დაღუპული ერთ-ერთი მემონტაჟის, ნიკა გელაშვილის ოჯახით. გელაშვილის დედას და მეუღლეს საეჭოდ ეჩვენებათ, რომ მომხდარიდან ერთი თვის შემდეგაც არც დასკვნა ჩანს და არც გამოძიების შედეგები. ეს არ იყო განზრახ ჩადენილი დანაშაული, ხო? აი ეს გარემოება მათ წესით უნდა უადვილებდეთ იმ შეცდომების თუ იმ დანაშაულის აღიარებას, რაც ჩაიდინეს. აქ ჩემი აზრით მარტო მშენებლები კი არ არიან დამნაშავე. აქ პირველ რიგში რუსთავიორის პასუხისმგებლობა, რომელიც თავის თანამშრომლებს, რომელმაც თავის თანამშრომლების უსაფრთხოება არ უზრუნველყო. როგორც სხვადასხვა ინფორმაციებით დასტურდება და როგორც ყველა ისე ერთი, როგორც ყველა ისე იძახის, ეს არის კეზერაშვილის მეუღლის სახელზე გაფორმებული სამშენებლო კომპანია. კომერციული დირექტორი არის კეზერაშვილის მეუღლე. ცნობილია ეს ფაქტი. დიდუბე ჩუღურეთის სასამართლოს დაურეგისტრირებია 2006 წელს ეს კომპანია. ინტერნეტით მოძიებული ინფორმაცია. რუსთავიორის ხელმძღვანელობა დღეს ამ ფაქტზე კომენტარს არ აკეთებს. კვირის რეპორტაჟი კომპანია არტიქსის წარმომადგენლებთან დაკავშირებას შეეცადა, თუმცა ვერცერთ ოფიციალურად ცნობილ მისამართზე მას ვერ მიაგნო. კომპანიის დირექტორის მოადგილე გოჩა ოსიძე მოგვიანებით თავად დაგვიკავშირდა და დაადასტურა, რომ დავით კეზერაშვილის მეუღლე მართლაც არის კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი. არის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ანუ ბატონი კეზერაშვილის მეუღლე. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ეს არ გააჩენს თვითონ საზოგადოებაში რაღაც ტიპის ეჭვებს, რომ შეიძლება არ იყოს სწორად გამოძიებული? ამიტომაც გარკვეულ კომპანიას არანაირი შეხება არ აქვს ექსპერტიზასთან. არანაირი შეხება მშენებლობასთან. კომპანია არტიქს არ ქონია არასდროს. იქ მიმდინარეობდა რემონტი. არანაირი არაფერ კონსტრუქციაზე შეხება. ვიდრე საზოგადოება 26 აპრილის ფაქტის გამოძიებას ელოდება, ვარსკვლავების აკადემიის პროდიუსერი პროექტის მონაწილეებს მათი ახალი ინიციატივის მხარდაჭერას პირდება. თუმცა როდის და რა ფორმით გაიმართება ყველაზე ტრაგიკული ტელეპროექტის ფინალი, ჯერ არავინ იცის. არაფერი თუ გავარდები, მაგაზე არ ამაქვს ბაზარი, ერთ თვეში დამთავრდება ეს პროექტი და ჩვეულებრივად გავაგრძელებთ ურთიერთობას, მაგრამ ბიჭო რაღაცნაირად ვარ რა. სულ პონჩო. სამო კვირის რეპორტაჟი აბით დასრულებულია. მე გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ.